Sarcheno protestis გაუმჯობესება და ამომრჩეველთა ზუსტისიების შედგენა ბიომეტრიული მონაცემების მიხედვით ეს არის ის მთავარი საკითხი, რასაც დაახლოებით 2 საათის განმავლობაში მსჯელობდა იუსტიციის სახლში შეკრებილი ინტერფრაქციული ჯგუფი. Ამ დროის მონაცემებით ერთიან ელექტრონულ მონაცემთა ბაზაში მხოლოდ 750000 მოქალაქეზეა ბიომეტრიული მონაცემები. ინტერფრაქციული ჯგუფის წევრები აცხადებენ, რომ ბიომეტრიზაციის საშუალებით პრაქტიკულად შეუძლებელი გახდება ამომრჩეველთა სიების დაყალბება. Შეხვედრა საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიცია, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ცესკოს თავმჯდომარე ესწრებოდა. Ერთხელ და სამუდამო საქართველოში ამომრჩეველთა სიის შედგენის საფუძველი იმდენად ობიექტური იყოს, რომ ვერავის ვერ მიეცეს საშუალება საბაბიც კი იმსაც, რომ დააკრიტიკოს ამომრჩეველთა სიის სიზუსტე. აქედან გამომდინარე, დღეს ჩვენ თავაზობთ ჩამოყალიბებულ პროექტს, რომლის თაობაზეც დიდი ხანი ქართულ საზოგადოებაში მიდიოდა. შეიძლება ჩვენ გადავუმუშავოთ ეს ვარიანტი და ვთავაზობთ ახალ ვარიანტს, როგორც შეიძლება ბიომეტრიულ პარამეტრებს დახმარებით შედგენილი იქნას ამომრჩეველთა ერთიანსია. ბიომეტრიული მონაცემების შექმნა ტექნიკურად შესაძლებელია და ამასთან დაკავშირებით პრობლემები ნაკლებია. Უფრო ბევრი კითხვის ნიშანი არის იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მოხდება ამ ბიომეტრიული მონაცემების გამოყენება არჩევნების დღეს. Რამდენად დაჭირდება ყველა ჩვენ წევს, ჩვენ საზოგადოების ამ მონაცემების ჩაბარება. Თავი შეკითხვა, რომელიც მოცემულ მომენტში გაჩნდა, რომ გარდა კარის დროს, როდესაც მოხდება ამ ფოტოსურათების გადაღება, რა უყოთ ისეთ ხალხს, რომელიც ასე დროს, გარდა კარის კამპანიის დროს სახლში არ იქნებიან. არის გარკვეული ვადა შემოთავაზებული, სავარაუდოდ ერთიან ორი თვეზე, როცა შეიძლება მოხდეს მეორეზე ფოტი გადაიღოთ. Ეს არ არის საბოლოო გადაწყვეტილება, დღეს ჩვენ სხვადასხვა მიმართულებებზე ვსაუბრობთ და სხვადასხვა შესაძლებლობებზე. ერთი ის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ იყოს ბიომეტრიული სიები და ბიომეტრიული მონაცემებით გადამოწმების საშუალება, ეს ნამდვილად მნიშვნელოვანია, თუმცა მეორეს მხრივ შესაძლებელია, რომ ეს არ მოესწროს, რა თქმა უნდა, საპრეზიდენტო არჩევნებამდე და ჩვენი ყველაზე დიდი იმედი არის, რომ თვითმმართველობის არჩევნებამდე ეს ყველაფერი მოსწრებული იქნას.